თელავის მუნიციპალიტეტის გამგებლის თანამდებობა 17 ივნისის შემდეგ ვაკანტურია. ამჟამად საკრებულოში 36 განაცხადია შესული, თუმცა განცხადებების მიღება გრძელდება. გამგებლობის მსურველ მოქალაქეებს შესაძლებლობა აქვთ განაცხადი ელექტრონულად შეავსონ ან თელავის მუნიციპალიტეტის საკრებულოში შეიტანონ. ახალი გამგებელი კონკურსის წესით დაინიშნება. კონკურსში მონაწილეობის მიღება საქართველოს ნებისმიერ დიპლომირებულ სპეციალისტს შეუძლია, ვისაც სამწლიანი სამუშაო გამოცდილება აქვს და სამართლებრივ ფაქტებს იცნობს. აღსანიშნავია, რომ საკრებულოში დღემდე შესული 36-მე განცხადება არა თელაველს ეკუთვნის. განაცხადის შევსების ბოლო ვადა 26 ივნისია. კონკურსის თარიღი და კომისიის წევრების ვინაობა კი ჯერჯერობით უცნობია. არსებობს სპეციალური ვებ-გვერდი hire.gov.ge, სადაც შეუძლიათ მსურველებს განაცხადი გააკეთონ ელექტრონულად. იქ სპეციალური ფორმა, რომელიც ივსება და ითვალისწინებს იმ მონაცემებს, რაც ამ შემთხვევაში კომისია სჭირდება, რაც სპეციალურ ფორმაშია მითითებული, და პლუს თუ კომისიას ექნება დამატებით კითხვები ხედვებზე და ასე შემდეგ, ეს უფრო კონკრეტულად სხდომის პროცესში აირკვევა.